2011 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის კორექტირებულ ვარიანტს პარლამენტი დღეს მიიღებს. მანამდე პროექტს მთავრობა განიხილავდა წინასწარი ინფორმაციით. საბიუჯეტო პროექტის გადამუშავებულ ვარიანტში ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსების საკითხი, რაც პარლამენტში დებატის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. მომავალი წლის საბიუჯეტო პროექტი პარლამენტში 30 სექტემბერს შევიდა, პროექტის საბოლოო დეკემბრის ბოლომდე უნდა დამტკიცდეს. 2011 წლის საბიუჯეტო პარამეტრები დაახლოებით 6 მილიარდ 960 მილიონ ლარს შეადგენს.